ნაწილობრივ, ჩვენ ეგრეთ წოდებული ერთ-ერთი მაჩვენებელი, რომელიც ახასიათებს ციკლიანობას და ლეტალობას ვეძახით, ანუ თლიანად დაინფიცირებულიდან რამდენი გარდაიცვალა, ანუ უაქს 1%. ანუ დაინფიცირდა სადღაც 1.6 მილიონზე მეტი იოდნავ ადამიანი და დაიღუპა სამწუხაროდ 16.000-ზე მეტი. Ანუ სადღაც 1%, რომელიც არის სოფლიოს საშუალო მაჩვენებელი. Მაგრამ თუ ამას 1 მილიონ მოსახლეზე გადათვლი გარდაცვალების მაჩვენებელს, სიკვდილიანობას, ნუ მაშინ ცოტა წინა პოზიციაზე ვართ სამწუხაროდ. Მაგრამ ამასაც კიდევ მეორე, მეკითხარით, ოფიციალური ციფრი არის 6.2 მილიონი გარდაცვალება მილიონის, მაგრამ ეგრეთ წოდებული შეფასებითი მაჩვენებელი არის სადღაც 20 მილიონი. Ჩვენ ვართ ერთ-ერთი ყველაზე ტრანსპარანტული ქვეყანა. Ანუ ყველა მონაცემი, რასაც საქართველო აქვეყნებს, არის გამჭვირვალე და არის სწორი. Ანუ არის ქვეყნები, და გითხარით, ეს შეფასებითი მაჩვენებელი ითვლება და ქვეყნებს მიყენებული აქვთ ინდექსი. Ანუ რასაც აქვეყნებ, ის სწორია თუ არა. Ჩვენ ინდექსი არის 1.1. Ანუ რასაც ვაქვეყნებთ, ყველაფერი ზუსტად დაახლოებით ის არის. Მაგრამ ბევრი ქვეყანა და არ მინდა ეხლა მე ამ ქვეყანას რა თქმა უნდა არ დავასახელებ, ეს ხელმისაწვდომია, ეს საუბარი. პირდაპირ გეტყვით. აბა საიდან არის თქვა ეს შეფასებითი მაჩვენებელი 16-დან 20 მილიონამდე? Არის ის, რომ სწორედ არ აღირიცხება და თუ აი გადათვლით იმით 1-ზე, 1-9-ზე, 1-7-ზე და ასე და ასე შემდეგ და ამ 1-2-ზე, 1-3-ზე, მაშინ საქართველოში გარდაცვალების, ანუ სიკვდილიანობის მაჩვენებელი დაბალია. Რა არის ინტერესი იმისა, რომ ზოგიერთი ქვეყანა რეალურ ციფრებს აღასახელებს და მალავს გარდაცვალებას? ეს ახალი არ არის, ეს ბევრი ქვეყანა მანიპულირებს ციფრებს. Და ჩვენ პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ საქართველო ამ მხრივ არის ერთ-ერთი საჩვენებელი.